დამოსახლებას ეხა არის შენია, აი ამ ჩვენი ეს ნების შენი თუნდა. რომელი ახლა ბევრმა ბაღები დამუშავებელი დატო. საზღვართან არის ბაღები, ძირითადი ბაღები ჩვენი. ეს რაც მამოპოპეული ქონდა, სახლების ტირაცა გვხვდა. დანარჩენი სახელმწიფო ხო დაგვირიგა მანამდე ჰექტარი და 20. ის სუ იმ საზღვრებზია. მეურნეობას, კოლმეურნეობას რაც ეკუთვნოდა ეს ტერიტორიები იმათთან მოსაზღვრეა. სარწყავის თავზე გადადე და იქვე ბაზები აშენე და იქვე დიდი ტრანში გათხარეს, რომ ფეხით უნდა ჩახვიდე და მე რიახვიდე. არა. ხალხს ბევრს ეშინი ახლა ბაღებში მისვლისა. ტექნიკა რომ დაიქირაო და წაიყვანო რომ დაამუშავებინო ნაკვეთი არ მოგდევს. გეუბნება პეჩაი გამიხდი რომ მე წამართვენ დამიჭირონ. $10,000 მიცემული მაქვს $5,000 პეჩაი გამიხდი ტრაქტორი ტექნიკა დავკარგე მე გამოვიქცე ტრაქტორი ვერ გამოვიქცე მე წაიღებ. შენ რა პეჩაი გამიხდი ახლა შენი 20 და 30 ლარი გულისთვის იმ ტექნიკას იქ ხორ დაგიტოვებს ის. იგულებული ხარ დატოვო და სამუშაოებს. მე მაგალითად იქ ბაღი მაგ და არ ვსულა. მეორე ახლა მეორე წელი დაიწყო. არ გეშინიათ რომ მუშაობთ აი? კი, მე ცხედა იმ ახალაშენებულ ბაზას მეშინია, მაგრამ რა უკვე აბა მოსავალიც რო გვინდა მივიღოთ. არადა ძალიან გვიჭირს პროდუქტი, ფქვილი, ყველაფერი და ცოტა მოსავალი მაინც მივიღოთ. ეს ბაზა დიდი ხანია რაც დაინახეთ თუ არის უკვე ეს გაზაფხულისაკეთი აშენებენ გაზაფხულისაკეთი ხო ხო ჩამოდიან ხოლმე ამ შენებლები ან თვითონ მე თვითონ არ ვიცი არ დამინახია მაგრამ ერთხელ კითხე ეს ერთი მიჩი ჩამოვიდაო ჩეჩენიო და არ ვიცი ნამდვილად ანუ მუშაობთ მაინც მიუხედავად იმისა რომ ფიქრობთ რომ შეიძლება ჩამოვიდეს ცოტა ჩვენა მოშორებითა ვართ და იქა მიჯნაზე გვაქვს კიდე ნაკვეთი, მაგრამ იმას ორი წელია ვერ მომამუშავებთ. გვეშინია და ვერავთ ვართ. მუშაობენ აბა კაჭირებით უმუშავთ. ამ გვეშინია თან სროლებია, მოდის სროლების ხმა, რა ვიცი. მაგრამ მაინც არ ვეპოვებით უმუშავთ, რა ქნა და სხვა შემოსავალი არ აქვს და პენსია მაქვს და პენსიითა წამალიც კი არ მომდის ერთი თვე. აი აქ კატეგორიის მხრიდან რაც ეს ცარიელი ტერიტორია, სულ ყველაზე ბოლო მიწის ნაკვეთი მაქვს მე, რომელიც 500 მეტრით არის ამ მაზიდან მოცილებული. მაგრამ დავდივარ მაგით. ეხლაც მოვლილი მაქვს სიმინდის კანამიტეს. აჰა. მივდივარ იქამდე ჩაულობრივი. ხშირად ხდება რომ ერთმანეთს ვხედავთ, მაგრამ არ ვაქცევთ ყურადღება.